მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე ვარ ეიბალი, თქვენ ხართ ჩემს სახლზე და დღეს ჩვენ გადავიღებთ მინიგეიმებს ტრომთან ერთად. მოგესალმებით მეგობრებო, მეც ვიღებ ვიდეოს ამასთანავე და მიესალმე ჩემ გამომწერებსაც, სულ რაღაც 16 კაცს. ზდაროვა, ზდაროვა. დღეს ჩვენ გადავიღებთ მინიგეიმებს, ადრეც გადავიღეთ და ნუ პრინციპში არ დავიწყებ ამის სახსნას, მიხვდებით როგორი მინიგეიმიცაა და დავიწყოთ. კაიო, დაიწყებ, მოდი დაუთმოთ მეგობრებო, მიდი. აი მაშინ მე აქ ჩავდებ. ოპა, სწორი. კაი, მე დავიწყებ. ამით, ვა, წითელი ბიჭო რა. აი ეგრე. აა, ჯანდაბა წითელი. ასასინები ხო? მე ეგეთი არ მახსოვს სად დავდე, მაგრამ მწვანე. დაკოპირების ტექნიკას ვიყენებ. ასასინების ტექნიკა ოღონდ პირიქით მაქვს მე. კიდე მწვანე, კაი. შენ ეხა აქ დადე, ანუ აქ არის შენი წითელი, მე მანდ არ დავდებ და ეხა ვიცი სადაც არის შენი კარგად წითელი. მიდის. კიდე მწვანე კარგია. ე, ნახეთ ხან ხო ეს ვიღაცა, ჩემი არის აქ ექნება, აქ და აგერ ცხურთან ექნება კიდე ერთი. მიდი. აქ რა არის? მწვანე ჩემი ხალხო ნახეთ. მიდი აბა მანახე. აი მე რა გენიოსია. ხო მიდი მიდი მიდი. რა შო? ე წახ ხომ მოტეხი? არა ძმა. ო ნახა ხალხო ნახა. აქ რა დევს? ვიცოდი რომ წითელი იქნებოდა. შენ ჯერია. ო აქ რა დევს? ხალხო არ გამიტეხავს, გეუბნები წავაღე რა. ჩემი იყო აბა რა ბიჭო, ჩემ პიონს ვერ მოუგებ ძმა. ხო, ახლა ხალხო თავიდან დავდგამ. თან ახლა მე განახებთ როგორ ჩეთერობს, აუ ეს გამიტყდა ეგ წამ. ხალხო ნახეთ როგორ ჩეთერობს პროსტო. რას ჩეთერობ ძმა, რა გინდა? ტექნიკა მაქვს ასეთი რომ ვერ დაინახო. მეც სხვათა შორის წახან ვიყურებ და აჰა. აჰა, აჰა. კაი, დავიწყოთ. მე დავიწყებ შენ ეხლა ნახე მწვანე ეგრევე ხო ვიჭველი ფუშ შენი. ბოტი. აუ კაი, აქ წავალ აბა რა მწვანე. კაი, მოდი მე ასე აუ. კარგი მწვანე, მწვანე. ო, რატო იცი სამოყვარულო? მე თან ვაკვირდე. კიდე მწვანე ძმა. რას აკეთებ, ჩემიც? ხო, მიდი. ამ მგონი ასე აქ იქ ის რო მივხვდი მე. წითელი არ მომივიდა. აქ არ იქნება უეჭველი. კაი, მაშინ საიდან გიქნება? აი აქ დავდებ მე. ხო რა, აბა რა მწვანე. კაი, ახლა აქ. რაღაცა ნახა მგონი. დადგი. დავდგი მე. აა, პასუხი. გატეხა ხალხო დავინახე ვიდეოშიც გამოვანათებ, აა ნახეთ როგორ გატეხა ნახეთ ხალხო მატყუარა ეს. რა გავტეხე ძმა? დავინახე ხალხო. კაი შენი ჯერია მაინც მით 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 მით. მით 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 გრიშა უნიანს ვიცავ ახლა თუ არ წაგაგებინო. მიდი, დადგი, დადგი. ძმა ერთი დამრჩა, ე არ შეიძლება. ანუ წააგებ. წავაგე ძმა, ნიჩია დამთავრდა. რა უნდა ძმაო, ამ მივხვდი რომ ასე გექნებოდა, ორი თუ იყო. წააგო ხალხო. ძალიან ბოროტია. ეხლა ნახეთ რა გავაჩარეჩ. და კომენტარებში დაუწერეთ დემონი მოგვაშორით. მე წახა რა თქმა უნდა ისეთ ტაქტიკას გამოვიყენებ. ვა, ხვიჩს რო დავაფარე. ხალხო. კაი, დავიწყოთ, მოდი, დავიწყოთ. კაი ბრატ, ეხა ნახე მე მწვანეს ავირჩევ ეგრევე. პირდაპირ ცუდი დაიწყო ბიჭო. ხალხო, ახლა ჩემ ჯერია. ახლა ბარა ძმა. აუ. მგონი მიხდა ტაქტიკას და აღარ იზამს. ჭითე. აა, იგივე და ბიჭო. ე ძმა. წააგო ხალხო. ე ძმა, ყველა წითელი რატო გაქვს? ხალხო, რა თქმა უნდა, წააგო. შენც იქ ეს დაგეგმილი არ ყოფილა ძმა დედას ფიცავ. ხალხო, ვიცოდი, ეგ ეთერი იყო და მაგიტო ოფერი. მართლა დაიტროლება. ოპა, ოპა. ახლა რო ვერ დამინახოს, მე ისევ ესეთ რაღაც ტაქტიკას ვიზამ. გადი აქედან. ასე გიჩანს ძმა, ჩემს სავით გააკეთე. გადი მერქი. დავიწყოთ ძმა, მაინც. ოპა. ხო, მე გავწერ. მწვანე ბრატიასნა ბებრულად. მე ყველა წითელი ქი, მაგრამ წითელი ბიჭო, ბანზე ხარ რა. ე ამან საიდან არის? ვაიმე? ოახ, შენი ერთ წითელი. შენ წააგებ ეხა. აჰა. ეხა ნახე მწვანე. იასნა ბიჭო, მასტერი ვარ ბრატ. ე წააგე ბრატ ეგრე, აბარა, აბარა. ეწა. ახლა ჩემი ნახე. არა ეგ ნახე რა, როგორ გამოიყურება ეგ შეხედე. ეს ძმა. ხალხო ნახეთ როგორი ნახე თვითონ კომანდ ბლოკში ჩაწერა რომ ასეთი ყოფილიყო ხალხო. კაი მეგობრებო, ეხა სხვა მინიგეიმზე გადავალთ და დაგებრუნდებით. კაი, მოკლედ მეგობრებო, ეს მინიგეიმი ალბათ ყველას გეცოდინებათ და მოდი დავიწყოთ რა პირდაპირ. პირველი. კაი, ესე იგი პირველი ეს. კაი, მობილმაც უნდა ებრძო. მესამე. მესამე რა. ოკეი, ოკეი. მაგარ ძლიერს ვერ ბრძოლებ, ხო? კაი, შენი სპეშალ აითემი. აა Special item-ი. მესამე. არა, მეორე რა, მეორე. მეორე. კაი, ბაზარი არა. იმედია კაი. არ რომელი არ მო ზედა შარვალი. რავი, ჰა, მესამე. ესე იგი, შენ რომელი chest plate-ი ეხლა? ბრონი. ბრონი იყოს მესამე. კაი, მესამე იყოს ბრონი, არაა პრობლემა. კაი, მანამდე შარვალი მითხარი? ეგეც მესამე იყოს. კაი, შარვალი მესამე. ბუცები თქვი უცებ. ეგეც მესამე. საჭმელი? საჭმელი. რა მესამე. და რამდენ მობს ებრძოლები? პირველი ისე თქვი რაღაცნაირად ცუდი იქნებოდა მეორე. კაი, ბაზარი არა, წამოდი ქვემოთ შენ. ჩავიდა ახლა მომკალი ბარემ. ხო, მივცემთ აითემებს და შევშვებთ არენაზე, კაროჩე. დაკნებული მაქვს. შენ გაქვს ნეზერაითის, მოიცა. ნეზერაითის სფერი გაქვს? სპირეთი ბიჭო, რა დებილი. სპეშალ აითემი გაქვს შილდი, დაიმონდის ჩაფხუტი გაქვს. ვაუ, ვაუ. მაგარია. ჩესტპლეითი და კაროჩე ესენი ნახე რა. კოპერი. აუ ეს რა არის? მოჯადოებული გოგონა ვაშლი. წავაგე რაღა ბევრი. კაი და ეხა რას უნდა ებრძოლო მაგასაც განახებ, მოიცა? ხალხო ჩვენ ვებრძოლებით ამათ, მაგრამ ერთი დარტყმით კვლავ თუ არ შევხედე, ვაუ ბიჭო. უყურე ახლა. ბოტები. აა, ბოტი ხარ ბიჭო რა. ეს ბანძებთან რომ მაბრძოლე რა იყო ბიჭო. მიდი შენ გააკეთე ეგ, მე აქ რაღაცებს ვიზამ. არაფერი არ დაგინახია. ხო, კაი, შენ გააგრძელე ეგ საქმე. ეს! მეგობრებო, ვაგრძელებთ ამის წამებას. აჰა, ჩვენი ლუთი, მეგობრებო. კარგი, მიდი პირველ საიტში. უფრო ნაკლება ხარ. კაი, მერე ზედა. კაი, აბა რეებია მომივიდა, ოპა. გოლდის შარვალი. ეს რა? ეს ტყავის ნასკები, ეს ქუდი, ეს და ეს. შემობრძანდით თქვენ მოდს განახებთ ახლა ვის ებრძოლებით. შემოდით. გადავხსნი კარგი, მოდი გავაშინოთ. 1 2 3 4 5 6 7 8 9 აუ, ეს რა არის, ძმა? 15 16 17 18 19 20, მიდი შევებრძო. შევებრძოლ. რო შებანძო ესეც მაკელებს. შევებრძოლ. დავარტყი ძმა. კაი, ეს წავაგე მე, კაი, არა უშავს, მოდი ახლა დავამთავროთ ვიდეო. კაი, მე დავამთავრებ, ეს გავიდა, კაროჩე. მოკლედ დღეისთვის ეს იყო, თუ მოგეწონათ ვიდეო დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, ძალიან დებილობ ეპიზოდი გამოვიდა და ნახვამდის.